მოდით პირდაპირ დავიწყოთ ნიკა მელიას დაკავების საკითხით. საბოლოო ჯამში ოპოზიციამ ვერ შეძლო ნიკა მელიას დაცვა. Ანუ ის, რასაც ოპოზიციური სპექტრი გეგმავდა, ყოველ შემთხვევაში ცალკეული ოპოზიციონერი ლიდერების მხრიდან იყო დაანონსებული, რომ სპეცრაზსაც კი გაუწევდა წინააღმდეგობას, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ აწეული ხელები. რა სიტყვით, ვინ არის ნიკა მელია თქვენი შეფასებით? ის არის პოლიტპატიმარი ახალი დღეიდან უკვე ქვეყანაში, თუ ის არის კრიმინალი, როგორც მას ხელისუფლებაში უწოდებენ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. კი, რა თქმა უნდა, ამ დღევანდელი დღის შესახებ ჩვენ იმდენი ხანი ვაფრთხილებდით ჩვენს კოლეგებს, რომ მათგან რისხვაც კი დავიმსახურეთ და გაგვიბრასდნენ და ასე შემდეგ. სინამდვილეში ამ დღეზე იყო საუბარი, აი დღეს რა ხდება და თქვათ ამერიკის საელჩო იმ განცხადებამ, რომელიც დილით გამოქვეყნა, ნუ ნათელი გახადა, რომ ჩვენ უბრალოდ დაბოლილები კი არა ვართ, რომლებიც უბრალოდ ასეთ კითხვებით დავდივართ, არამედ მართლა საერთო პრობლემაა ეს არ არის რომელიღაც მხარის პრობლემა, ეს არის ჩვენი ყველა საერთო პრობლემა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთადერთი ხალხი, ვისი იმედიც გვაქვს, რომ დაგვიცავს ისეთ მდგომარეობაში ყოფ ქვეყანას, როგორც საქართველო, ეს არიან ჩვენი მეგობრები. და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზიდან უკან დახევა, ეს არის ოპოზიციის პრობლემაც და პოზიციის პრობლემა, ან ყველას პრობლემა. აფრთხილებდით ოპოზიციას რის შესახებ? გავახსენოთ, ჩვენ ვაფრთხილებდით, არამედ ყველას ვაფრთხილებდით, ანუ ორივე მხარეს ვაფრთხილებდით, რომ სინამდვილეში ჩვენი პრობლემა არის არა ის პუნქტები, რომლებზეც ვთქვათ კამათობდით და რომლებზეც რაღაც შეთანხმება ვერ ხდებოდა, არამედ ის სურვილი, რომელიც მაგიდაზე დაჯდომის წინ უნდა კონდეს შეთანხმების მოსურნე ადამიანს. ანუ მაგიდასთან რო ჯდები, შენ უნდა გინდოდეს უკან, ანუ შენ უნდა მზად იყო, რომ რაღაც პოზიციებზე უკან დაიხიო იმისათვის, რომ შეთანხმებას მიაღწიო. და აი ეს არც ერთ მხარეს არ ეთყობოდა, არც ქართულად ნებას არ ეთყობოდა. მაგრამ აი მელიას დაკავებასთან ამას. ანუ მე მივიდეთ მელიას დაკავებამდე, ხო? ჩვენ რამოდენიმე, ანუ მაშინ როდესაც შენ დგავ ნაბიჯებს, ჩვენ ხო ვიცით რა სახელმწიფოში ვცხოვრობ, ჩვენ ვიცით კარგად ძალიან, რომ ამ სახელმწიფოში არც სამართლო სისტემა გვაქვს, რომლის იმედით შეიძლება გქონდეს რაღაც პრობლემა შემთხვევაში, არც ისეთი სამოქალაქო საზოგადოება და ისეთი დემოკრატიული ინსტიტუტები გვაქვს, რომლის იმედით შეიძლება გქონდეს. აქედან გამომდინარე, თქვა ისეთ კრიტიკულ სიტუაციაში, როგორც პოლიტიკური კრიზისის დროს, როგორც ეს არის მნიშვნელობას კარგავს ის სამართლებრივი საკითხები, რომელიც მელიას წინააღმდეგ იყო ქართული ოცნების მხრიდან წარდგენილი. აი თუ გახსოვთ, პოლიტპატიმარი თითლება არის განხილული გიორგი რურუა. გიორგი რურუა და გიორგი რურუაზე მე ხშირად ვამბობდი ხოლმე, რომ ეს პოლიტპატიმარი, კონკრეტული ერთი პოლიტპატიმარის პრობლემა კი არ არის გიორგი რურუას პრობლემა, არამედ იმის პრობლემა, რომ ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის რომ მიმდინარეობს დაპირისპირება, ამ პროცესში ნებისმიერი ადამიანი, რომელიც იქნება დაკავებული საზოგადოების აღქმით, ყველა ვარიანტში მიუხედავად იმის გამოც, რომ ჩვენ სასამართლოს არ გვიჯერა, ყველა ვარიანტში იქნება მიჩნეული როგორც დაჩაგრული, როგორც პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული. და ვინ შეიძლება იყოს ეტალონური პოლიტიკური პატიმარი გარდა ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის ახალი არჩეული თავმჯდომარის, რომელიც ეს რაღაც ღეებია ფაქტიურად არჩეული, არაფერი ძველი ისეთი განსაკუთრებული გამოცდილება არ აქვს, რომელიც თქვა მის მიმართ განსაკუთრებულად ნეგატიურად განაწყობს ადამიანებს, და შესაბამისად ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ იდეალური პოლიტიკური პატიმარი. და ეს იდეალური პოლიტიკური პატიმარი არის ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზიდან დაშორების მთავარი მიზეზი. რა მოახდინა პროვოცირება, რომ პოლიტიკური პატიმარი მიგვეღო და მოახდინა თუ არა ამის პროვოცირება თვითონ ოპოზიციურმა სპექტრმა? აი მაგალითად ხელისუფლებაში ფიქრობენ, რომ ნიკა მელიამ და ზოგადად ოპოზიციამ თავად აირჩია ყველაზე პროვოკაციული გზა, სიტუაცია რომელიც აქამდე მიგვიყვანდა. ეთახმებით, იზიარებთ ამ პათოს და გაქვთ ამ კუთხით რაიმე შეკითხვა? კი, ანუ ჩვენი განსხვავება სხვა ოპოზიციური და ზოგადად პოლიტიკური პარტიებისგან ის იყო, რომ ჩვენ შევეცდეთ, რომ მხარი არ აგვერჩია ამ ჩხუბს, იმიტომ რომ ერთნაირად მიგვაჩნდა, რომ ორივე მხარე რაღაცნაირად არ არის მიდრეკილი იმისკენ, რომ მოილაპარაკოს და ეს მოლაპარაკო, ანუ ორივე მხარეს ფაქტობრივად ჰქონდა სურვილი ესკალაციის მდგომარეობის, როგორც ქართულ ოცნებას, რომელიც აი ფაქტიურად რაღაც ცხენზე იჯდა არჩევნების მერე, რომელიც არ გადაიხადა გირაო, იყო პოლიტიკური კონკრეტული საქმე იმაში, რომ მთლიანად სურათს უნდა შევხედოთ, არამხოლოდ რომელიღაც კომპონენტს ამ სამართლებრივი პროცესის, რაღაც გირაო არ გადაიხადა, არამედ მთლიან პოლიტიკურ პროცესს, რომელიც რა ვიცი არჩევნების შემდეგ ვითარდება, ხო? და ამ არჩევნების შემდეგ განთავსებული პოლიტიკური პროცესის ფონზე, რომ გაგახსენდება თქვათ ორი წლის წინანდელი ამბავი, და ამ ორი წლის წინანდელ ამბავში ფიგურირებს მთავარი ოფშენი ოპონენტის თავმჯდომარე, ხო? ანუ ეს ბუნებრივია, რომ ანუ ამას არ დაიჯერებს არამხოლოდ რაღაცა საქართველოს მოქალაქეების მნიშვნელოვანი ნაწილი,
პირდაპირ იმ განცხადებებმა, რომლებიც მივიღეთ, დაადასტურეს, რომ ეს არ დაიჯერეს ჩვენმა მეგობრებმაც. ოპოზიცია ფიქრობს, რომ დღევანდელი დღე არის ხელისუფლების დასრულების დასაწყისი და ივანიშვილის რეჟიმს ამისთვის მოუწევს კონკრეტული ფასის გადახდა. რამდენად ფიქრობთ, რომ ეს ამბავი ამით მართლაც არ დასრულდება და იქნება გაგრძელება, რომელიც ქართულოცნებას შესაძლოა არაცხობდეს, ანუ სცენარი, რომელიც ქართულოცნებას არაცხობდეს. ფიქრობთ, რომ დღევანდელი დღით ეს ყველაფერი იწყება? მე არ უბეთახები იმ ნაწილს, რომ ამით მაინც და მაინც ქართულოცნება, ანუ შეიძლება დღევანდელი დღით იწყება ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, მაგრამ აი ზოგადად ქვეყანა რომ ზიანდება ამაზე, ყველა ვთანხმდებით, თუმცა ხო, მე არ მიმაჩნია, რომ უშუალოდ ქართულოცნებას, მაგალითად ავტორიტარული რეჟიმები ძალიან ბევრ ქვეყანაში არის და ისინი დიდი ხნის განმავლობაში ინარჩუნებენ ხოლმე ძალაუფლებას. ანუ თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ვთქვათ რაღაც ავტორიტარული კი არა, რეალურად ჩვენ ხო ერთპარტიული ხელისუფლება გვყავს, ფაქტიურად ხელისუფლების ყველა შტოს აკონტროლებს ეს ხელისუფლება. აქედან გამომდინარე, რამ უნდა განაპირობოს, ანუ რა პროცესი არის იმის განაპირობებელი, ასეთი მმართველობა ამ ქვეყანაში ახლა ჩამოიშალოს? მე არ მგონია, რომ ეს კონკრეტული кейსია. აი საპროტესტო მუხტმა, რომელიც შესაძლოა მელიას დაკავებას მოხვეს, არის ეს ის кейსი, ხო, ის შეხება? მე ზუსტად არ ფიქრობ, მე ფიქრობ, რომ ეს კონკრეტული кейსი შეიძლება არ აღმოჩნდეს და კიდევ ერთხელ გაუცრუნდეს ჩვენ კოლეგებს იმის, ასე ვთქვათ, რაღაც მოლოდინი, რომ აი იმის გამო რომ გახარია გადადგა და ქართულოცნებაში როგორც ჩანს აღმოჩნდა განსხვავებული მოსაზრებები რაღაც კონკრეტულ საკითხზე, ეს აუცილებლად გამოიწვევს ხელისუფლების ზღვევას. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ოპოზიციამ იდეაში ანუ საკუთარი პოზიცია მკაფიოდ აჩვენოს ჩვენ დასავლელ პარტნიორებს, რომ ისინი ზუსტად იგივესთვის არ იბრძვიან. ისინი ზუსტად იგივე ხელისუფლებისთვის არ იბრძვიან მხოლოდ, რასაც დღეს აკეთებს ხელისუფლება. დღეს ხელისუფლების მოქმედებები ჩანს მხოლოდ ხელისუფლებისთვის ბრძოლას. აი ესე ჩანს. და ოპოზიციის ამოცანა უნდა იყოს, რომ მისი მოქმედებები აი ამ პროცესში ერთ-ერთი არ იმეორებს. ისინი ამბობენ კიდეც, რომ იბრძვიან კოალიციური მთავრობის შესახებ. ხო, მაგაშია საქმე, ზუსტად მაგაშია საქმე. ანუ ჩვენ როდესაც გვინდა, რომ ახალი არჩევნები ჩავატაროთ და თქვათ არ მოგწონს ეს არჩევნები და გვინდა რაღაცა შევცვალოთ, ანუ როგორც მინიმუმ ჩვენ მოგქონდეს იმის გარანტია, რომ ახალი არჩევნები არ იქნება ისეთივე, რომელსაც ჩვენ დღეს ვაპროტესტებთ. მართველი გუნდის განცხადებებზე მინდათ კითხოთ, რომელიც შეეხება ოპოზიციის სცენარს. არჩილ თალაკვაძე ამბობს, რომ რადიკალურმა ოპოზიციამ უნდა გააცნობიეროს დესტაბილიზაციის დაპირისპირების და დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრის მათი სცენარი ფიასკოთი რომ დასრულდაო. ჯერ ერთი რამდენად ფიქრობთ, რომ მართლაც რადიკალური სცენარი და მეორე, რამდენად აი სწორად აფასებს მართველი გუნდი ვითარებას, დღევანდელ ვითარებას, როდესაც აი ამ დღევანდელ დღეს, როცა მელიას დაკავება მოხდა, აფასებს ოპოზიციის მარცხად? იცით რა, მე მგონი ჩვენი პარტნიორები არიან ყველაზე სწორი შეფასებაში, როდესაც ისინი აფასებენ. ერთეს ხო ეს ბუნდოვნად ჩანს ხოლმე, მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით, ჩვენი პარტნიორები არ ამბობდნენ არასოდეს, რომ რომელიმე მხარე იყო ამ სიტუაციაში დამნაშავე. მაგრამ დღეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც მათ პირდაპირ გააკეთეს, რომ დღეს გადადგმული ნაბიჯი, რომელიც კონკრეტულად ხელისუფლების მიერ იყო გადადგმული, ანუ არის პრობლემური. ანუ მამანდაცია საქართველოსაც ვთქვათ, უზარმაზარი უკან გადადგმული ნაბიჯი საქართველოსთვის, ერთადერთი ვინც ამით სარგებლობს კრემლი, ბატონი ბიძინა და მისი მხარდამჭერების უახლოესი წრე, ამაში არაფერია კარგი ქართველებისთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის. ეს არის ევროპაში შეერთებული შტატების სახმელეთო ჯარების ოპერაციები. მე უბრალოდ ვიგულისხმე ჩვენი საელჩოს განცხადება, რომელიც ბევრად უფრო ისეთი იყო, მაგრამ ზუსტად იგივე სიტყვებს ხმარობდა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი უკან გადადგმული ნაბიჯი ჩვენი დასავლური ინტეგრაციის გზაზე, რაც კონკრეტულად მიანიშნებს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი დასავლელი პარტნიორები კონკრეტულად ხელისუფლებაზე საუბრობენ. კონკრეტულად ხელისუფლებაზე საუბრობენ. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩემი შეფასება რომ გასაგები იყოს, ამ შემთხვევაში არც ერთ მხარეს არ ეტყობოდა სურვილი, რომ მოლაპარაკებული ყოფილიყო წარმატებული. ორივე მხარეს უნდა და ესკალაცია და დღეს ეს მივიღეთ. ეხლა ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. როგორ ვიქცევით შემდეგ? ანუ რა არის ჩვენი გეგმა? გინდა
ოპოზიციის გინდა ხელისუფლების და ეს არის ალბათ ის წერტილი, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ არ ვიცოდით თუ ხელისუფლება ამნაბიჯს გადადგამდა, ანუ სულ დაპირისპირებაში შევიდოდა თავალ ოპოზიციურ პარტიასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან, მერე როგორ განვითარდებოდა ოპოზიციის გეგმა, ვიცით, ის გადადის საპროტესტო აქციების რეჟიმზე. გირჩის გეგმა რა არის? აი დღევანდელმა დღემ პირადად თქვენს გადაწყვეტილებაზე, რომელიც ჯერ არ მიგიღიათ პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან დაკავშირებით, ხომ არ მოახდინა რაიმე ტიპის გავლენა? ხო, პირიქით, რა თქმა უნდა, მოახდინა. აი რაზე დაგაფიქრათ დღევანდელმა დღემ? ქართულ ოპოზიციასთან მიმართებით ოპოზიციას ჯერჯერობით ვიყავით თქვენ სავარაუდოდ დაკვირდებით ჩვენს პოზიციას, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვიზახთით, რომ თუ ესეთი ნაბიჯი გადადგავდა ხელისუფლება, კიდევ უფრო დავშორდებოდით შეთანხმებას. და შეთანხმება იყო ეს ერთადერთი. უკან გადმოდგით დღეს ნაბიჯი პარლამენტიდან კიდევ უფრო შორს. შეგვიძლია ასე ვთქვა. საუბარი უფრო გართულდა. საუბარი გართულდა, შესაბამისად პარლამენტი იმ შემთხვევაში შედგებოდა, თუ ეს დაპირისპირებული მხარეები შეეცდებოდნენ ყოველ შემთხვევაში, რომ ენახა მოეძებნათ ორივესთვის მისაღები გადაწყვეტილება. თუ ეს ხალხი აღარ ეძებს ამ გადაწყვეტილებას და ფაქტობრივად რაღაცა ძალის გამოყენებაზე დგება საკითხი და იქ ოპოზიციამ აქციები უნდა დაიწყოს, ჩვენ რეალურად მართლა მოგვიწევს კარგად დაფიქრება, თუ როგორ, ანუ მთავარი რისკები რა არის ამ ქვეყნისთვის, მთავარი საშიშროებები რა არის და ჩვენ რეალურად დავცილდით პარლამენტს, არა მარტო გირჩი, არა მთელი ქვეყანა. ვერ მივიღებთ ასეთ სიტუაციაში პარლამენტს, ვიდრე არ დავუჯერებთ ჩვენს უცხოელ პარტნიორებს, არ შევრიგდებით და უკვე რაღაცნაირად ამ შერიგების მოუდით არ დავჯდებით მოლაპარაკების მაგიდასთან. ხოლო ამ შემთხვევაში შეიძლება შევთანხმდეთ კონკრეტულ პუნქტებს. ანუ პუნქტები კი არ არის პრობლემა. ჩვენი დამოკიდებულებაა პრობლემა.